საღამო მშვიდობისა ძვირფასი ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2772 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 261 024 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 50 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავაღარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, რას შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2772-ად გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე, პირველი რიცხვი არის 27. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და მაშ ასე მეორე ბურთი არის 6. 27 და 6, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა, ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. მაშ ასე მესამე ბურთიც გვიახლოვდება და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7, რომელიც ძალიან აქტიურობს ამ ბოლო დროს. 27, 6 და 7. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 28. 27, 6, 7, 28 და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 8. ძალიან საინტერესო კომბინაცია მაქვს და მეთანხმებით, ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ უნდა გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწყეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 27, შემდეგ 6, 7, 28 და 8. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2772 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება რა თქმა უნდა ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 261 000 ლარზე მეტს და მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 700 000 ლარზე მეტი, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 883-ს გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 177 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!